La tension est montée d'un cran ce mercredi entre l'Ukraine et la Géorgie. En cause, le sort de Mikhail Saakashvili, l'ex-président géorgien détenu à Tbilissi et qui dispose de la nationalité ukrainienne. Kiev exhorte la Géorgie à libérer l'ex-dirigeant très amaigri après une grève de la faim de 50 jours l'an dernier. Mikhail Saakashvili est considéré comme pro-occidental, il était la bête noire des autorités russes lorsqu'il dirigeait la Géorgie. L'Ukraine affirme que Tbilissi le maintient en détention dans de mauvaises conditions sous la pression du Kremlin. L'Ukraine a pris une mesure supplémentaire ce mercredi en renvoyant temporairement l'ambassadeur géorgien en poste à Kiev en signe de protestation. საქართველოს უკრაინელი ხალხის დგას, უკრაინელი ხალხის გვერდით დგას აბსოლუტურად ყველა კრიზისულ სიტუაციაში, ავტორად ამ სიტუაციაში განსაკუთრებით სამწუხარო არის ეს განცხადება. Après un exil de 8 années, notamment en Ukraine, Mikhail Saakashvili est retourné en Géorgie en octobre 2021 et a été arrêté. Actuellement jugé pour abus de pouvoir, l'ex-homme fort du pays a saisi la Cour européenne des droits de l'homme pour pouvoir être transféré à l'étranger afin d'y être soigné. Son avocat souligne que cette affaire est éminemment politique. დიდი ხანია მუშაობთ სააკაშვილის გაყვანაზე უცხო ქვეყანაში ჰუმანიტარული მიზნებით და სამკურნალობის მიზნით. მათ შორის ბუნებრივია ერთ-ერთ შესაძლებლობად განიხილებოდა უკრაინის ოფციაც. რესურსი ამისა ცხადია არსებობს, არავითარი სამართლებრივი დაბრკოლება და რეალური ნამდვილი მიზეზი რატომ არ უნდა მოხდეს ეს არ არსებობს. ერთადერთი მიზეზი კიდევ ერთხელ არის უბრალოდ საქართველოს ხელისუფლების შიში და მათი პოლიტიკური დაკვეთა, რომ სააკაშვილმა არ უნდა დატოვოს საქართველოს თავისუფლების. La Géorgie et l'Ukraine, deux pays en froid diplomatique et qui ont pourtant un point commun. Plusieurs parties de leur territoire sont actuellement occupées par la Russie.